მე ვარ ლუკა გელიაშვილი 6 წლის სწავლობ სკოლა პრომეთეში ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ცეკვა ხატვა სიმღერა და ფეხბურთი ყველაზე მეტად მეყვარს ფეხბურთი მე ფეხბურთს არ დავდივარ მაგრამ სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად მე შეტევაში ვთამაშობ და მეყვარს გოლების გატანა უკვე გატანილი მაქვს 80 გოლი ერთხელ გავიტანე ძალიან ლამაზი გოლი მე რომ მამას ვეთამაშებოდი ფეხბურთ სახში ფეხი დავარტყი ბურთს და მაღლა ავაგდე ბურთი და მამა მოვედა დაიჭირა ხელით ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 30 ნომრით ახლა ფორმა არ მაქვს და სპორტულებით ვთამაშობ მე მინდა მქონდეს თეთრი ფერის ფორმა უკან უნდა ეწეროს გელიაშვილი და 30 ნომერი დღეს თქვენთან მოვედი პიკაჩუსთან ერთად ჯერ სახლი არ დამერქვევია მაგრამ შეიძლება ზაზა დავარქვა სახში მაქვს ძალიან ბევრი სათამაშო მაგრამ მეყვარს მანქანებით თამაში 25 წლის რომ გავხდები ვიყიდი წითელ ბუგატს მე ასევე ძალიან მიყვარს ცეკვა დავდივარ ცეკვაზე და ვსწავლობ ქართულ ცეკვებს ჩემი საყვარელი ცეკვა თიურული საყვარელი ელეთია ეს ჩემი გორჭილში აუცილებლად თუ ცეკვებ თუ ჩემს ცოლს არ ეცოდინება ცეკვა მე ვასწავლი სამწუხაროდ ახლა არა მყავ შეყვარებული იმიტომ რომ ვარ მოვიცალი ამ საქმისთვის შეყვარებული მეყოლება 2 წელში ცოლს რომ ვიყვან ვიქნები 30 წლის შვილებს დავარქმევ გიორგის და ანასტასიას ჩემ ცოლს დავარქმევ მარიამს მე ასევე მიყვარს ხატვა და დავდივარ ხატვაზე ყველაზე კარგად ხატავ ხეებს ვაშლებს ყვავილებს სახლებს და მანქანებს კიდევ ჩემი საყვარელი ფერია ოქროს ფერი ჩემი შეყვარებული არდამი ხატია იმიტომ რომ არ მყავს სხვათა შორის არც არასოდეს დამსიზმრებია ისე სიზმრები ძალიან მიყვარს ჩემი საყვარელი სიზმარია როგინში რომ წევარ და კედელზე რომ რაღაცებს შედავ ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს რომ კარგი ბავშვები არიან და კარგი მასწავლებელი ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ლუკა პეტაშვილი ყველაზე ცელქია ნოე ჭაბაშვილი ყველაზე ჭკვიანია ნიტა ბედიანაშვილი მე ვარ ყველაზე სიმპათიური ასე იმიტომ გონია რომ სარკეში ვიხედები ჩემი საყვარელი საგანია სპორტი საყვარელი მასწავლებელია თამუნა ანარჩემაშვილი იმიტომ რომ კარგად იქცევა და არ ბაბრაზებს რა გავიზდები მინდა გამოვიდე მხატვარი ბავშვობაში მინდოდა გამოუსულიყავი დინოზავრებზე მონადირე ახლა მინდა ვიყო 18 წლის და დავამთავრო სკოლა სახში ვცხოვრობთ მე ჩემი ძმა დედა მამა და პიკაჩუ კიდე მინდა მყავდეს ორი ძმა ჩემი ძმა არის 5 წლის და ჰქვია საბა ჩემი აზრით საბა რომ გაიზდება გამოვა ხატვარი мама არის მხიარული და კეთილი ზოგიჯერ არის მკაცრი მაგრამ სამართლიანი ძედიკო არის თბილი ლამაზი სურნეხუტება თარგებს აჭმელებს აკეთებს ყველაფერს აკეთებს დედა ჩემი საყვარელი საჭმელია პიცა მე ვარ მხიარული და ცოტათი ჭკვიანი მე ყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგდია ენძელი და გრეტელი ასევე მე ყვარს ფილმების ყურება ჩემი საყვარელი ფილმია 13 რაიონი ჯაროსნული ჯოხი რომ მქონდეს კოვანჩენდი ძაღლს ცხოველები ძალიან მიყვარს მაგრამ განსაკუთრებით ძაღლი გარეული ცხოველებიდან სახში მინდა მყავდეს ბეჰემოთი ზოგჯერ ბეჰემოთით მივლიდი სკოლაში წინა მონაწილემ დავიტოვა შეკითხვა რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს მე მინდა მქონდეს ყველაფრის აწევის სუპერძალა შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი
ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია მესი. ბედნიერება არის როცა შენ რაც გინდა ყველაფერს გააკეთებ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.